Ახალი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. Დღეს დასახელებულ მინისტრების კანდიდატებს აფასებენ ექსპერტებიც. მალხა ჩკადუა, ჩვენი კორესპონდენტი, ესაუბრა რამდენიმე სფეროს წარმომადგენელს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებს დეტალებს. მალხას გისმენთ. Așa modi dau ისეთ მართლაც ეკონომიკური ბლოკით ექსპერტი ბატაშე შელიძე რომელიც ამავდროულად გახლავთ ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი ამბობს რომ ახალ ეკონომიკურ საკმაოდ ბევრი გამოწვევის გადაჭრა და ამოცანის გადაჭრა მოუწევს ის გულისხმობს როგორც ქვეყნის საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლის საბოლოო პროცედურას ასევე პრივატიზაციისა და სახელმწიფო ბალანსზე არსებული ქონების გასხვისების მომენტებს ბატაშე შელიძე ამბობს რომ ეკონომიკური გუნდის უმრავლეს წევრს ნობსი მდან რამდენადაც ხონია როგორც საქმიანი ესე პირადი შეხება წლების განმავლობაში ის აქვე ხას უსვამს იმპაქტს რომ ამ ადამიანებთან მას არ დასჭირდება თქო საშუალო გოლების გამოყენება და შესაბამისად საკუთარ მოსაზრებას თუ შენიშნავს მათ პირდაპირ წესით მიაწვდის ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადების და შეფასების ეს მონაკვეთი შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში ეკონომიკური გუნდში ვინც არის დასახელებული უმეტესობას პირადად ვიცნობ მათ შეუძლიათ ბევრი საინტერესო ნაბიჯი გადადგან მთავარია თუ რა ამოცანას დაისახავენ თუ როგორ დაისახავენ ამოცანის მიღწევის გზებს კომუნიკაცია ადვილია მათთან გონება საკმაოდ გახსნილი აქვთ და მთავარია ეხლა აერჩიონ ძალიან მარტივი გადაწყვეტილებებს შორის ეკონომიკური თავისუფლება თუ სახელმწიფოს გაფართოება პირველი მოგვიდან შედეგს ეს იქნება ძალიან საგრძნობი ყველასთვის ძალიან მალე სახელმწიფო ჩარევა იქნება რესურსების ფლანგვა და უკან დახევა ეს ამოცანა დგას დღეს მათ წინაშე პიროვნულად მათ შეუძლიათ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღონ ახალი ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი ასევე გამოეხმაურა ენერგეტიკის მინისტრად კახი კალაძის კანდიდატურის წარდგენის ფაქტს ის ამბობს რომ მართლაც კახი კალაძეს არ აქვს არავითარი გამოცდილება და კომპეტენცია ამ დარგში თუმცა ის ამბობს რომ კარგი მენეჯერული თვისებების გათვალისწინებით მას მოუწევს იქ შესაბამისი ექსპერტების მიყვანა და შესაბამისად შესაძლოა კახი კალაძემ კარგ გუნდთან ერთად მოახერხოს სამინისტროში გარკვეული ცვლილებების გატარება თუმცა ის ხაზს უსვამს რომ ეკონომიკის სამინისტრო ისევე როგორც სხვა დარგი სამინისტროები პრინციპში გასაუქმებელია და შესაძლოა ახალმა მთავრობამ სწორედ ეს მიმართულება აიღოს და ეკონომიკის სამინისტროს სხვა წვლილი სამინისტროების ხარჯზე გამსხვილდეს ჩვენ ასევე გთავაზობთ ბატაშე შელიძის ამ კომენტარს ენერგეტიკა და ისე როგორც ბევრი სხვა სამინისტრო საერთოდ გასაუქმებელია და აქტიურ რეფორმებია ჩასატარებელი არ ამგონი აუცილებელი იყოს ძალიან დიდი ღრმა ცოდნა მთავარია რომ თანმიმდევრულად მიიყვანოს საქმე პრივატიზებამდე განკერძოებამდე და ბაზრის მექანიზმის ამუშავებამდე ეს ამოცანა შეიძლება იქნას დასახული არ არის აუცილებელი მინისტრი იყოს კომპეტენტური ყველაფერში მაგრამ ან შეიძლება შემოიკრიფოს კარგი ექსპერტები და მათ ბაზაზე ძალიან სწრაფად განახორციელოს ეს რეფორმა ამიტომ მე ვფიქრობ რომ აქ მთავარი არის როგორ იქნება დასმული საკითხი და თვითონ პიროვნულად მე ამ ადამიანს საკმარისად კარგად არ ვიცნობ, მაგრამ როგორც ჩანს, მას აქვს საკმარისი მენეჯერული უნარჩვევები, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან შეაკავშიროს. ეკონომიკური გუნდის მომავალ გამოწვევებთან და მათ ინტერესებთან დაკავშირებით გაცილებით უფრო თავშეკავებული პოზიცია აქვს საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნების ეკონომიკური ჯგუფის წევრს თემურ გიორხელიძეს ის ამბობს რომ ამ გუნდს მოუწევს ძალიან ბევრი რამის გადაწყვეტა თუმცა იქიდან გათვალისწინებით რომ არ მოусმენია ამ ადამიანების კონკრეტული ხედვა ეკონომიკის ამათოვი დარგის დარგში არსებული პრობლემების გადაჭრასთან დაკავშირებით ჯერჯერობით უჭირს ვინმეს შეფასება ჩვენ შე ძალიან დემოგერ ხელიძის კომენტარით შემოგთავაზოთ რომელიც მათ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ერთ-ერთ პრეს კლუბში. გარკვეული ნაბიჯები იქნება. მე ვფიქრობ, რომ კანდიდატების რაობა უნდა გამოჩნდეს მას შემდეგ, რაც ისინი იყვნენ რა უნდა იქნას გაკეთებული. მე არც ერთისგან არ ვიცი გითხრათ სიმართლე, რა უნდა გაკეთდეს. აი, როდესაც ისინი ჩამოყალიბებენ თავიანთ შეხედულებას, მე მაშინ შემიძლია გითხრათ გიორგი კვირიკაშვილს ძალიან კარგად ვიცნობ, ჩვენ საუკეთესო ურთიერთობა გვაქონდა პარლამენტიდანაც. ამიტომ თავი ის არის დღევანდელ სიტუაციაში რა მონახაზი ია შეხედულებებისა. იგივე შეიძლება კახი კალაძეზეც იქნას საუბარი ენერგეტიკა ფუნდამენტალური სფეროა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი სფერო მისი იზოლირებულად განხილვა არ შეიძლება
Economicul Guntan ertad, ce ai învățat tu, razri, siknen, mesami sectorul, salumat genlebi, care mu-ți dați usada bune privi resurse, bismartui sa ministri se candidatul azeț artgenili, hatuna Kogala, zice sa heb, ce ai alternativa și romelic sarmot, insertet zlier, arasamtul organizației romelic amimarturi, vet mușaus, uite, sunt hatuna Kogala, de sacmau, didi competenția, de gamustile bakam, targis, darkshitan, ce ai alternativa imitațarii sa interesorum, sorut, misihem zvaneli, manena coșla zeiko. Inspirir, omosat să activeze globirea, da, sam calco sectorul social, social și am tânărul de obază, tumța, rogos, ce în Irak, limba, ce arăș, umam, organizații, sertet, ma, dam, puzne, bum, da, ceru, ma, git, hotavat, hoțlazem, da, organizațiam, da, scot, armo, i surua, hoțlazis, țardgena, ministrul bistan de obază, tumța, oficialul, da, gudastro, informația, mișe, sa rebrom, coaliția, cartul, eu sunt evident, hoțlazes, mandulat, condeșe, tavazeba, garmo, da, suis, ministris, candidatul, aze, ce în șeguzile, mă, usminut, Irakli Maqarashvilis comentarii, romelic qviqoba imis shesakheb tu ra problemebisa da gamoțovebis cinashe dadgeba akhali ministri, romelic randomime tsuqtis cin zaradgina Bizina Ivanishvilma koalitsia Kartuli Otsnebis ofisshi. Kabatonu khatunam zalyan kargat itsis ra problemebi arsebobs karemos datsvit sektorshi, kholo randomet moakherkhebs am problemebis gadachras es marto masze ar ikneba damokidebuli, es damokidebuli ikneba mtel samtavrobo gunze, mtel sakhamtsipo politikaze. Tu randinat imiecema gasakani garemus datsvisa da mgradi ganvitarebis sakitkhebs da ar ikneba usamartlod Dacia grulit, what economic urita, infrastructurul, proiecte bis, ganuitare bis, sababit. Rasat șirșim trevașe condat gili, magram si anduleși, amisukani, maleboda, schoada schoa, tipis gari gebebi. Când ar fi sper, romelic a zugat obis, gansa cu trebuie interesit, o să-i sari, ganatele bis tema, rogocicit, Bizina Ivanishvilma, ganatele bis ministris, candidata Tarat Ghinea, sa zugat obis, sakmita institutul, is rectori, Gheorghi Margolașvili, holo masta, nertat, sa cum spui comisii, tauș domarit, ghia dualim, soplio doris pestinieri, romelic Andrius Pismușov, șoicaria și specialuri, soplio maștabis proiect ze, ce ai vățit abitrom, trizgam la bașida u capșurde, ghia dualasta, mă uisminut, visipas cu kitpozitul, ogormi vinare obdam, la parakve, dar risca că te basa pe lipsa cu esajarul, mă cheli srangșim, soplio donis pe țineri. Îmi adlobă experte bicișe pe săbit malchesc ca două sau brubda pildă pildătăși. Dacă de vreți experte romeli, zahla ce aguri tu bem, da, cum ești cuvânt sub asupra sărcem, nu da politicuri tehnologie, bisculevi centris directori, caha caha șuilia, bătano caha. Moge salme bit, mes misrom zalier tulia, îmi dăm ien bze sau bari, ar îm candidat bze sau bari, romul bze cerjero bit are aut, sam ministru obșim ușa obis camut stile, bă, tum sărcem tuis, asta tu iset snobilia, ma ti gegme bida prioritate. Mai în rogoria, rogorșia pe săbit cu un ministru cabinet, zogadat. Mogi salme bit, mi e salme bit, ele mă curăblevs, tkven storet agnișnit, cotar tulia și e pas o romelime concretul pirovneba, anam de sana barnahau, mi smok medebas, magram, erti scuri surprizi, ko sa zoga doi bis, tu suke, manam de armod genili, candidate bis șețula, magali te cemci surprizi, ko me ore scuriu, Mă picroprom zalien, tuli samușau elu debat, am ministre bis candidate, de ce nu și ministre bis, cu el dar și mitoru. Espirveli, exit fe, zalien tuli ikneba, da, mitom, mă picroprom upro managementul, ce s-a zlobilo bi unde copilul coga tuali sine boli, mă smisrom, sa cartul și dam cu ide, da, politicul itanam de obispiri sineba, Europa și dam cu ide, magram, mă picroprom am period și gergerubit. Managerul bazei unde copilul cu accente, bine, tu dargi specialul bazei ar fi să obră. Timitoro, sunt artulia, arts managerul gamustile barconde, sa ați dargi arițo de da, tavidan veșe udge, este artul proces, rogurți sa ministru sa cmienubis armartua. Radșe, heba, tuiton ministra cabinet, sunt lianuba și ce-mi spui, magalita, tot auțnauria, sa arcev nu olke bidan, camargebuli, majoritare bis, danișna, Taurubaș, imitorul, principiul și majoritarul loc și majoritarii, ustat imitomarul, im s-a arce un loc, tavisi, armomat genelic au des parlament. Și trevandeli, mokmedi s-a arce un codexit, cargahan s-a recolebat, idee, tu arceciuli în daușă, s-a arce un codex, sahali muțoiis parlament și cargahan s-a recolebat, im s-a arce un loc, armomat genelic parlament. Și amitom, tot auțenauri, albat.
საინტერესო იქნება თვითონ მინისტრების ხედვა. Რას ფიქრობენ ისინი, როგორი პრიორიტეტებია? Პირველი 6-7 თვე მაინც რომ ვიცოდეთ, როგორ აპირებენ ისინი საკუთარი მუშაობის დაწყებას, იმიტომ რომ ერთის ხრი ჩვენ ვიცით რომ წლების მანძილზე ყველა სისტემა იყო პოლიტიზირებული, ყველა რგოლი ინიშნებოდა მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით, მეორე ხრი ვიცით რომ ცოტა რთული იქნება ყველა თანამშრომლის განთავისუფლება და არც არის საჭირო. Da, amitom zustadat seriozuli managementuri gamotstileba saqiro imistvis rom qveloperi iset arimartos rom ar gasdes kanonis pargleps ertis khriv meores khriv sakmi ar gapuchres imitoro sakmis gampuche gapuchebis survelebi zalyan bevri ikneba mekhet adno kha kide ert shekitva ram tavari mimartulebit mouzevs akhal ministra kabinets mushaoba rogor pikrat ხალხი მოლოდინშია, ხალხი ვიცით რომ 8 წლის მანძილზე ძალიან რთული სოციალური პირობები იყო საქართველოში და ამიტომაც ასეთი აგრესია იყო მოსახლეობის მხრიდან მთავრობის წინააღმდეგ. ასე რომ ხალხი მოლოდინშია სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების მიმართულებით, როგორი ნაბიჯები გადაიდგმება. კონკრეტულად ეს არის პენსიების მომატება, კონკრეტულად ეს არის სადაზღვეო პაკეტები, ეს არის გადასახადებთან დაკავშირებული პრობლემები, ამინისტია, ეს ყველაფერი ძალიან სერიოზული თემებია, რომელიც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას და პირველი ნაბიჯები და მოსახლეობის შეფასება მოყვება ზუსტად აი ამ პრიორიტეტებს, როგორ შეაფასებს კონკრეტული მინისტრი. დაიწყებს თუ არა ის ამავე აი ამ პრიორიტეტებით თავის საქმიანობას, იმიტომ რომ ერთის მხრივ მესმის რომ ჯერ კიდე დასალაგებელი იქნება სამინისტროში აბსოლუტურად ყველა რგოლი, მაგრამ მეორეს მხრივ საზოგადოება მოლოდინშია, იმიტომ რომ 8-9 წელი ურთულეს მდგომარეობაში მოუწია ჩვენს ხალხს ცხოვრებ. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებთ. ალბათ ეფექტური გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს მიღებული. მეცხრე არხის კითხვებს პასუხობდა საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის დირექტორი კახა კახიშვილი. ბიძნე ივანიშვილს კი მოქალაქეობა აღუდგინეს, განცხადება რამდენიმე წუთის წინ პრეზიდენტის რეზიდენციაში გაკეთდა. თემას იმედა დარსალია განაგზობს ახლა პირდაპირ ეთერში. იმედა გისმენთ. დიახ, ბიძინა ივანიშვილს მოქალაქეობა დაუბრუნდეს. ამ განცხადების შესახებ ეს განცხადება სულ რამდენიმე წუთი წინ გააკეთა პრეზიდენტის პრესპიკერმა მანანა მანჯგალაძემ. მან მოიშველია პრეზიდენტის განკარგულება, რომლის თანახმადაც ბიძინა ივანიშვილს დაუბრუნდა საქართველოს მოქალაქეობა. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ჩანაწერი. საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის პირველი პუნქტის B ქვეპუნქტისა და 33 მუხლის შესაბამისად მიღებული იქნეს საქართველოს მოქალაქე ბიძინა ივანიშვილი დაბადებული 1956 წლის 18 თებერვალს. ეს ბრძანებულება ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამოქმედეს მისი საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობის შეწყვეტის თანახმად. მე შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში მოვიდა, ეს ერთი წლის წინ მოხდა, მას ჩამოართვეს საქართველოს მოქალაქეობა, მასთან ერთად მოქალაქეობა წაართვეს მის მეუღლეს, თუმცა ხანძლივი სასამართლო პროცესების შემდეგ მის მეუღლეს დაუბრუნდეს მოქალაქეობა, თუმცა სასამართლომ უარი უთხრა ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მოქალაქეობის დაბრუნებასთან დაკავშირებით. დღეს კი, როგორც უკვე გითხარით, ბიძინა ივანიშვილს მოქალაქეობა დაუბრუნეს. იმედა დარსალია საუბრობდა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. ახალი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. სახალხო კრება დღეს მედიისთვის და ექსპერტებისთვის გაფართოებულ შეხვედრას მართავს. ღონისძიებას, რომელიც სასტუმრო მეტეხში მიმდინარეობს, არასამთავრობო სექტორის წესრება შეხვედრაზე მიიღებენ რეზოლუციას და კონკრეტულ რეკომენდაციებს, რომელსაც მოგვიანებით ახალმთავრობას არუდგენენ. თამთა ჯანაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. თამთა, თუ არის ცნობილი კონკრეტულად რას ეხება რეკომენდაციები, რომელსაც სახალხო კრება ამზადებს? შეხვედრა შარატონ მეტეხი პალაში ამ წუთებში გრძელდება, ჯერ არ დასრულებულა. აქ იმყოფებიან პოლიტიკოსები, ასევე უფლებამოსილი ორგანიზაციების წარმომადგენლები, ექსპერტები. შეხვედრის ძირითადი მიზანი არის სპეციალური რეკომენდაციების შემუშავება და 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგების გაანალიზება. როგორც სახალხო კრების წარმომადგენლები აცხადებენ, მათი ძირითადი ფუნქცია ხელისუფლების მშვიდობიან შეცვლასთან დაკავშირებით უკვე ამოწურულია, თუმცა შეება მეორე ასევე მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც ეხება დემოკრატიზაციის პროცესის გაღრმავებას. ჩვენ გვინდა, რომ დაწესდეს წევრებთან ერთად გამიგვიყოთ სამოყვარულო მოქმედებების პერსპექტივები, რომ რაც შეიძლება მეტად შეგვიყოთ ევროპაში მიმდინარე დემოკრატიული განვითარების და გარდაქმნების პროცესებს, რომ რაც შეიძლება სწრაფად ჩვენი სამშობლო დაახლოვდეს ნორმალური განვითარების გზაზე და ამაში ჩვენ ყველა ჩვენი მაქსიმალური ფული
Ახალ პრემიერს მოუწევს სააკაშვილთან ერთად იმუშაოს ხალხის კეთილდღეობისთვის. Ეს განცხადება ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა კეთრინ ეშტონმა გააკეთა. Მისი თქმით, მისასალმებელია საქართველოს ჩატარებული არჩევნები, როგორც საქართველოს ისტორიაში ძალაუფლების მშვიდობიანი გადაბარების პირველი შემთხვევა. Როგორც ეშტონმა აღნიშნა, საქართველოს მომავლისთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ეს პერიოდი იყოს მშვიდი და კარგად მართული. ევროკავშირი ერთგულია საქართველოსთან სრული ჩართულობის პოლიტიკის. Ჩვენ მზად ვართ ხელი შეუწყოთ პოლიტიკურ თანამშრომლობას, ეკონომიკურ ინტეგრაციას, ისევე როგორც მზარდ მობილურობას. Ჩვენ ერთგული ვრჩებით ჩვენი მისწრაფებისა დავეხმაროთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში, განაცხადა კეთრინ ეშტონმა. It's been a great pleasure to be here. And questions, if you could just present yourself, say which media you work for, that would be very helpful. Of course, to recognize. დაიხურება თუ არა ტელეკომპანია პიკი დღეს პირველ კავკასიურთან დაკავშირებით ხელმძღვანელობა ოფიციალურ განცხადებას გააკეთებს. მენეჯმენტი ამტკიცებს, რომ ამ დროისთვის საზოგადოებრივმა უწყებელთან გაუგებრობა ამოწურულია და წლის ბოლომდე არხი ჩვეულ რეჟიმში იმუშავებს. აღდგენილია სატელიზე მაუწყებლობაც, თუმცა ჟურნალისტებს მაინც რჩებათ შეკითხვები. გვიანღამით თანამშრომლები არხის ხელმძღვანელს შეხვდნენ, რათა გაირკვიათ საწავი და საზოგადოებრივი მაუწყებლიდან ტელევიზიისთვის გამოყოფილი 14 მილიონი, რატომ არ გაიცემა გაყინული ხელფასები, რატომ შეწყდა სატელიზე მაუწყებლობა და ემუქრება თუ არა ტელევიზიას დახურვა. Management-tan shekhvedramde sainformatsio samsakhurma mdumare sainformatsio gamosheba moamzada da sakutari protesti amformit daafiksira. კითხვები არის ძალიან ლეგიტიმური, მე მგონი, სად წავიდა ის თანხა, რომელიც ტელეკომპანია პიკისთვის იყო გამოყოფილი ბიუჯეტიდან. შესაბამისად, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მე არა ვარ მენეჯმენტის წარმომადგენელი, მაგრამ როგორც ჩვენ აგვიხსნეს, არის გარკვეული პრობლემები, რომელიც უკავშირდება საზოგადოებრივი მაუწყებლიდან გარკვეული თანხის გადმორიცხვას, რომელიც არის განკუთვნილი ტელეკომპანია პიკისთვის. ეს არ არის კერძო, რომელიმე სახის ტელეკომპანია და ეს ტელეკომპანია უბრალოდ ფინანსდება მოსახლეობის, საქართველოს მოქალაქეების გადასახადებით.
თანხებიდან და შესაბამისად ანუ ეს არის ბიუჯეტში განკუთვნილი თანხები და ძნელი წარმოსადგენია თუ შეიძლება ამ ტელეკომპანიას შეექმნას რაიმე სახის ფინანსური პრობლემა იმიტომ რომ ჩვენ ვიხილეთ ყველა მერტა თქვენ ჟურნალისტებმა და მეც პრეზიდენტისა და ბატონი პრემიერის შეხვედრა სადაც ვისინი საუბრობდნენ რომ ბიუჯეტთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ არსებობს პარასკევიდან პიკი არ იყო გაითიშა სატელიტიდან შესაბამისად ჩვენ არავინ არ გაგვიმარტა რატომ ხდა ეს რეკავდა მაყურებელი ხოდა ახსნა განმარტებას ჩვენ ვერ პასუხობდით აბსოლუტურად ვერაფერს გაზეთ ქართული სიტყვის ჟურნალისტი 2-საათიანი სასამართლო პროცესის შემდეგ მოსამართლემ უდანაშაულოდ ცნობა გაათავისუფლა. მაკადეკანოს ძე სამართალდამცველებმა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ბრალდებით გუშინა იყვანეს და პირდაპირ სასამართლოში მიიყვანეს. ჟურნალისტ ბრალად პოლიციელებისთვის წინააღმდეგობის გაწევა ედებოდა, თუმცა მოსამართლემ დაცვის მხარის მოთხოვნა გაითვალისწინა და მცირე მნიშვნელობის გამო საქმის განხილვა შეწყვიტა. მოსამართლე თამარონიანი მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა. ადვოკატი მიიჩნევს, რომ სასამართლოს ეს გადაწყვეტილება პოლიტიკური პროცესების ცვლილებამ გამოიწვია. ხარი კიდევაც რომ პირიქით სასამართლოზე ჩვენ დავაყენეთ დაცვის ხარე მთელი რიგი შუამდგომლობები დაიკითხა დაცვის მოწმე ლევან ჩიტაძე და პატრულ ინსპექტორების მიერ სასამართლოზე წარმოდგენილი არგუმენტაცია იმასთან დაკავშირებით რომ თითქოს და ბოროტი დაუმორჩილებლობა ჩაიდინა მაკადეკანოსიძემ თითქოს და სიტყვერის შეურაცხყოფა მიაყენა პატრულის თანამშრომლებს ეს სასამართლოზე არ დადასტურდა და საბოლოოდ ხანგრძლივი განხილვის შემდეგ სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება ადმინისტრაციული საქმის წყვეტის თაობაზე 22 სექტემბერს მე დამაკავეს როდესაც ტელევიზიასთან აქციის შემდეგ დაკავებულ მანქანასთან მივედი და ვიკითხე პატრულთან თუ რატომ აკავებდნენ გოგოს ვერ მივიღე პასუხი მათ კრესხელი შემდეგ უკვე გადამიყვანეს ტროტუარზე და ცოტა ხანში როდესაც გავუმეორე თუ რატომ აკავებდნენ მე ჩამსვეს პატრულის მანქანაში და წამიყვანეს შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოიტანა მოსამართლემ ფიქრობ სწორი გადაწყვეტილება მიიღო რომ გამამართლას ვერ ვიტყვი შენიშვნა მომცეს სიტყვიერი გაფრთხილება რომ ნუ მეორედ აღარ დავარღვიო არჩევნებიდან ორ კვირაში კი საჯარო მოსამსახურეებს ხელფასები გაეზარდა. საუბარია გამგეობებსა და საკრებულოებში დასაქმებულ ადამიანებზე. პრეზიდენტის ბრძანებულებაში შესული ცვლილება მხოლოდ თბილისსა და ბათუმზე არ გავრცელდება. არჩევნებში დამარცხებული ნაციონალური მოძრაობა თვითმართველობებზე გავლენების შენარჩუნებას ცდილობს. ასე შეაფასეს ექსპერტებმა სააკაშვილის კიდევ ერთი გადაწყვეტილება. პრეზიდენტის 955 ბრძანებულების მიხედვით ადგილობრივი თვითმართველი ქალაქებისა და მუნიციპალიტეტების წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოების საჯარო მოსამსახურეები მომავალი თვიდან მომატებულ ხელფას მიიღებენ. საჯარო მოსამსახურეებს თანამდებობრივი სარგოები 15-დან 40%-ამდე გაეზარდათ. ბრძანებულება, რომელიც ძალაში 12 ოქტომბერს შევიდა თვითმართველობის საჯარო მოხელეებისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. საგერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ინფორმაცია მეცხრე არხისგან შეიტყო. ეს გახდა ერთი სიტყვა ჩვენთვის. ცნობილი მანამდე იყო ესეთ ზოგადად საუბრები, მაგრამ საერთოდ ზოგადად ხელფასების დასთან დაკავშირებით მეტნაკლებად ყოველთვის მიდის საუბარი. თუ ჩვენ რაიონზე მოხდება შევსება დამატებით ტრანსფერის გამოყოფა იმ შემთხვევაში ჩვენ ალბათ აუცილებლად შევძლებთ. საგერის საკრებულოს წევრი გოგიტა ახვლედიანი იხსენებს, რომ თანამდებობრივი სარგოს ცვლა ყოველთვის პოლიტიკური ვითარების დაძაბვას და არჩევნებს ემთხვეოდა. ახლა არჩევნებს რო დამთხოვენ, ეს ფაქტი არის. ახლა ამის წინას არჩევნებს დაავთვლიეს 2005 წლიდან ვილაპარაკო მე ადგილობრივ არჩევნებზე და ახლაც არჩევნებს დაავთვლიეს. ნაციონალური მოძრაობა მონოლითური სხეულის შენარჩუნებას ცდილობს, აცხადებს ექსპერტი ხათუნ ელაგაზიძე. მისი თქმით, პარტია ადგილობრივი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ვერტიკალის შენარჩუნებისთვის ფინანსურ პერკეტებს იყენებს. ეს ბრძანებულება, რომელიც გუშინ გამოსცა პრეზიდენტმა, პირდაპირ ემსახურება ამ მიზანს, როგორმე შეინარჩუნოს ამ შემთხვევაში ფინანსური ბერკეტების და ფინანსური, ასე ვთქვათ, სტიმულირების საშუალებით შეინარჩუნოს ეს ვერტიკალი, ადგილობრივი აღმასრულებელი ხელისუფლების ვერტიკალი. პოზიციების განმტკიცების მცდელობა თაფასებენ ბრძანებულებას ქართული ოცნების წევრებიც. თანამდებობრივი სარგოების გაზრდით, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ამ პრობლემის მოგვარება, რის გამოც ნაციონალური მოძრაობა ქართული ხალხისგან მიიღო უარი ქვეყნის მართვას. ჩვენ გვინდა, რომ არამხოლოდ თვითმართველობის წარმომადგენლებს, არამედ ყველას გაეზარდოს შემოსავლები. თვითმართველი ქალაქების ამასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოების საჯარო მოსამსახურეთა თანამდებობრივი სარგო 2005 წლიდან დღემდე 6-ჯერ გადაიხედა. მისი შემცირება კი მხოლოდ ერთხელ, აგვისტოს ომის შემდეგ მოხდა.
აბედიელი თეგრისოდებულ პოლიტპატიმრებს ადამიანის უფლებათა ცენტრი ყველა იმ შარდებულის გათავისუფლებას მოითხოვს, რომლებიც ციხეებში პოლიტიკური ნიშნით მოხვდნენ. არსებობს 174 კაციანი სიამაჩ, რომელიც არიან ყინწვისის საქმეში ბრალდებულები. 26 მაისის აქციის დროს დაკავებული აქტივისტები, ფეხბურთელი გიორგი დემეტრაძე, მერა ბრატიშვილი, მელორ ვაჩნაძე, ნორა კვიციანი. უახლოეს დღეებში კი ქართველი უფლებადამცველები იმ კრიტერიუმებს გამოაქვეყნებენ, რომლითაც პოლიტპატიმრის სტატუსი კანონით უნდა განისაზღვროს. ადამიანის უფლებათა ცენტრი 174 პოლიტიკური პატიმრის დაუყოვნებლივ გათავისუფლებასა და ახალი პარლამენტისგან სპეციალური ნორმატიული აქტის მიღებას ითხოვს. ცენტრმა პოლიტპატიმრების სიის შედგენისა საერთაშორისო კრიტერიუმებით ხელმძღვანელა, თუმცა ორგანიზაციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სია მაინც არასრულია. არ არიან ჩვენ სიაში შესული ის ადამიანები, რომლებიც არ იმყოფებიან პატიმრებაში, მაგრამ სამაგიეროდ არიან დევნილები. მთავარი კრიტერიუმი, რის გამოც პირი არის ითვლება პოლიტპატიმრად, არის ის, რომ ოდესაც ის არის დაპატიმრებული თავისუფალი აზრის გამოხატვის გამო. ადამიანის უფლებათა ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ პოლიტპატიმართა სიაში ზაზა გვიმრაძეც მოხვდა. გვიმრაძე სხვა 23 ადამიანთან ერთად ეგრეთ წოდებული ყინწვისის საქმის გამო იხდის სასჯელს. 24-ე ბრალდებულის ოჯახის წევრები ხვალ აქციას გამართავენ. ვითხოვ ჩემ შვილის პოლიტპატიმრად არის აღიარებული, დაიჭირეს ყინწვისში, უდანაშაულოა, არავითარი შეღავათი მაგას არ ქონდა და გთხოვთ განთავისუფლოთ ბავშვი, უაზროდ არის დაჭერილი. ევროსაბჭომ პოლიტიკური პატიმრების სტატუსის განსაზღვრელი კრიტერიუმები მიმდინარე თვეში შეიმუშავა. უფლებადამცველი გილა ნიკოლეიშვილი ამბობს, რომ ანალოგიურ კრიტერიუმებზე ქართველი უფლებადამცველებიც მუშაობდნენ, რომელიც მალე გამოქვეყნდება. მოტივი პოლიტიკური უნდა იყოს დაპატიმრების, პოლიტიკურად აქტიური უნდა იყოს პიროვნება. არის შემთხვევები, როდესაც პოლიტიკურად აქტიური პიროვნების ოჯახის წევრ ძმას, შვილს, ჩვენ გვაგალითები ეკაბესელიას ძმის და შვილის გუსგუს ოზარსუბარის ძმის, ნინო გურჯანაძის მეუღლის და ასე შემდეგ, ესეთ შემთხვევებიც არის. სახალხო დამცველის ანგარიშებში ტერმინ პოლიტიკურ პატიმარს არ ვხვდებით. 2009 წლიდან ანგარიშებიდან გაქრა თავი პოლიტიკური დევნა. ომბუდსმენის ოფისის მართვსაჯულების დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე სოფო ბენაშვილი ამას პარლამენტის მიერ მიღებულ ცვლილებებს უკავშირებს. საკანონმდებლო ბაზაში კონკრეტული დეფინიციები არ არსებობს და მეორე ის, რომ სახალხო დამცველი არ არის უფლებამოსილი პროცესუალური დარღვევების გარდა შევიდეს საქმის სხვა მხრივ შეფასებაში. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეობის კანდიდატი ეკა ბესელია აცხადებს, რომ პოლიტპატიმრების საქმეზე სპეციალური ჯგუფი იმუშავებს. უფლებადამცველები კი ფიქრობენ, რომ აუცილებელია კრიტერიუმების საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრა. ხალხალი არჩევნების საბოლოო შედეგები გორში-გორი საოლქო საარჩევნო კომისია მაჟორიტარული წესით არჩევნებში გამარჯვებულად ქართული ოცნების კანდიდატი მალხაზ ვახტანგაშვილი გამოაცხადა. შემოჯამებულ ოქს ხელი კომისიის 13 მეწევრმა მოაწერა კომისიის თავმჯდომარის მალხაზ მირვაშვილის თქმით, მნიშვნელოვანი იყო 4 საარჩევნო უბანზე ხალხალი კენჭისყრის შედეგები. 4 საარჩევნო უბანზე მალხაზ ვახტანგაშვილმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატ გიორგი ტატიშვილზე 365 ხმით მეტი აიღო. დასრულდა მაჟორიტარული შედეგების შეჯამება დღეს მოგესალმებით გუშინ განმეორებით ხომ მეოთხე საარჩევნო უბანზე არჩევნები, რომელმაც გავლენა მოახდინა ძალიანობაში მაჟორიტარულ არჩევნებზე და შეჯამდა დღეს არჩევნების შედეგები და გამოვლინდა გამარჯვებული. გამარჯვებული არის ქართული ოცნების წარმომადგენელი ბატონი მალხაზ ვახტანგაშვილი და მიულოცეთ საოლქო საარჩევნო კომისია. გამარჯობა და არის უსურვეთ ქვეყნისაც საკითხი კეთილდღეობისა და პირად საქმიანობაში წარმატება. ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმდებარედ გზისა და წყლის გარეშე დარჩენილი სოფელი. ზემონიქოსში უკვე თვეზე მეტია სოფლის ცენტრალური გზა გადატრილია. წყაროსუდნელების თქმით, ხელისუფლება წინასაარჩევნო სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებას დაპირდა და წყლის მილების ჩაღრის მიზნით გზა გათხარა, თუმცა დაწყებული სამუშაოები მალევე შეჩერდა. მოსახლეობის განცხადებით წყლის პრობლემას კიდევ ერთი უგზოობის პრობლემაც დაემატა. ჩვენი სიუჟეტი ზემონიქოსიდან. უკვე თვეზე მეტია წყაროსუბანში 50-ზე მეტი ოჯახი ანგზაზე გადაადგილდება. თხელებში წყლის მილები უნდა ჩაეწყოთ და სოფლის წყალმომარაგების პრობლემა უნდა გადაჭრილიყო, თუმცა სამუშაოები მხოლოდ რამდენიმე დღე გაგრძელდა. ნიქოზელები იმასაც ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ამ დრომდე მილების შესაძენი თანხაც კი არ არის გამოყოფილი. არჩევნების წინა კვირეებში გათხარეს, თვეზე მეტია გათხრილია. ვეუბნებით პრარაბს ვეკითხებით, როდის რა იქნება ფულია გადასაზი, ტრუბები არ წამოსულა თურქეთიდანო. 4 დღის წინ მითხრა განგებელმა 2 დღეში მივაყრითო, პრობლემა არ გიქნება. 2 დღეს გავიდა და ესეთი თქვია, უმაგასა გვირდებიან. აგერ ეს პიროვნება გუშინ წინ წვიმა იყო, ეზოში ესეთი წყალი ხონდა, მერე პადულებში ჩაგვივიდა წყალი და მთელი უბედურობა იყო.
Zemoni Kozele biscuit cu zeze muzra, oba gansa cu trebuie să mi-e nume și ugirt. Ramdenger me pehit musia rulet, hril și ceaua de data șauda. Scaro sub nelus pirut cu sahlam de mi-o nas și mulite gzebituțept. Ziritali, da, gza, aris, es. Ce uniți gza. Dar n-a hrit, dar isa. Hoda. Aia am o scriduare, ți-a dat ormul, ebi. Ți-i de vași, isa conde. Hoda. Pravi, e hla, dili problema magazin, da, scris motana. Trali vermi gox. Ai, bax, seti, adică biro, ahide biga vagete, trugă să veneți, ești cohedat. Gondole viha cu aclia, da? Tu scazi gaușa, mi-a dat comandă. Ar se gara, ismi, greu. Ai, am cot hesi, seti, pe ori tragedie, da, cheile pe oxro, ai seti, rahat se pe ari, o n-am duat sa ceru. Cade tare, muita, ne deci tu arăga, că mi-i havi, rega, certi, da, tu achete, pama sa lui. Aruce, era zdau ca și roa, aruce, picroprom, este cu ține sa arce, nu de metiera pe ele. Nicozis Gamgeblis, Ilia Mindiashvilis, cmit samushao procesi aktivurat mimdinareobs da problema uakhloes dgheebshi mogvardeba. Gamgeblis sanapirebis shesrulebamde ki okupirebuli regionis mdebare soplis mtskhovrebt utsqlobasan ertat gadatkhrebgsasan sheguebats mouzebt. Stefan Smidis Rajon spune brivia iri miecodeba a gazi piroletab zesa automobilo gzidan moșorebul soplepși gaușuies maciorist Čutašit, Stoši, Hanupsa da Gorisi Hashim. Gazi klimaturi pirobebis kamo, mosakhleoba itkhovs rom bune brivia iri smiecodeba qvala sopelshi drovulad moxtes. Gazis gashveba Sokar Georgia gazis mier daprojektebul akhali milsadenebit moxerkhta kompaniis direktoris Smid Rajonis qvala soplistvis gazis smiecodeba uakhloes sam dgeshi daiqeba. Zapchulis periodic, ce ar conda holme, ar asutez gazite, calian guicirda, balonebis datumba. Ver gadav diodit urgiunic izeși, gadav diodit tbilisi, da, zogdjera, ca ce am condat magram, hira dar o holme, da, tbilisi, da, guicirda, gazis balonebis, ce am utana, cels, da, nem goni, da, imedi maxro, mamișem de ce zapchulobit, gazi guicneba. Compania Sokarma, in muachtina, tavisi saxrebit, individualuri gazi pitsileba. Acuprăut ძალიან პატარა დეტალები დარჩა ტექნიკური რომ შემოწმება საჭიროებს კიდევ გაზის მეურნეობაში არსებულ წესები ითხოვს უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე რომ ინდივიდუალურად მოხდეს შემოწმება ისე კიდევ ერთხელ გაშვების წინ. Საჩხერის აგრარული ბაზრის დირექციას კარი აუჭედეს ბაზრის თანამშრომლებმა ფორმით ბაზრის გაყიდვა გააპროტესტეს საჩხერის ბაზარში დასაქმებული ადამიანები აცხადებენ რომ ახალი მეპატრონის გეგმების შესახებ თვეებია ინფორმაციას არ აწვდიან და შიშობენ რომ შემოსავლის გარეშე დარჩებიან საჩხერის აგრარული ბაზარი 29 ივნის პრეზიდენტის ბრძანებით პირდაპირ მიიღებს წესით შეფასო ექსკლუზივს გადაეცა კომპანია მორეს 40000 ლარი გადაიხადა და მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელების ვალდებულება იყო ექსკლუზივის 100%-იანი წილის ფლობელი ამირან კაპანაძეა. Ჩვენ არსებობთ ხარო მოგწრო რომ ვიმუშაო თუ კი ეს გაიყიდა და გავხარე საკიდან საწავიდეთ შვილო გამაგებინეთ. Როცა მოხდება ბაზრის რეაბილიტაცია იქ მოვაჭრეებს გაცილებით უკეთესი პირობები ექნებათ. Ეხლა კიდევ საკუთრება ფაქტია, მაგრამ მე ვისმერი ადამიანი, რომელიც ფულს და ინვესტიციას ახორციელებს, იმ ფულის უკან ამოღებას და დამოტებით შემოსავლებს გეგმავს ავარაუდოდ, ხო? და რატო ფიქრობენ ისინი, რომ ისინი აღარ ივეჭრებენ, მე მაგ საფუძველს ვერ გეტყვით. Teatrul Shigi Magaroelebis Kapitsua Grzeldeba Mushebi Georgian Manganezis administrațiului șenobis Indili Dan Sheikribne Magaroelebi Helpasebis Kazrda Sadesam Shaopiro Bebis Kamjobis Ebesit Hole. Isini Helpasebis Rdastan Dakov Shirebi Georgian Manganezis Kadas Hotilebas Sami Satis Tuselo Debian Mushebi Companies Hansonolobas Pushina Chekhnen Tunca Hansonolobam Pinasur Sakit Heptan Dakov Shirebit Kadas Hotilebis Mirebis Tuis Droid Hova. Ჩვენ ვითხოვთ ხელფასის მომატება სასანადო პირობების ნორმალურ შექმნას. ხელფასია რომ ოჯახის შენაზე კონდეს საშუალება. Ჩვენი მოთხოვნა სხვა არ არის, ჩვენ არ ვართ პოლიტიკოსები, მხოლოდ და მხოლოდ ოჯახის გასაჭირდება ეკონომიკური პირობები გვაძლევს ამის წინ საშუალებას. Ხალხი უნდა იყოს შრომის პირობები ნორმალური. უნდა კონდეთ ხელფასი
და უნდა ყამდეთ ტრანსპორტი, მიყვანა, მოყვანა, საკვები და ყველაფერი ის, რაც ელემენტარული პირობები, რაც საჭიროა მუშებისთვის. იმ შემთხვევაში თუ არ დაგვაკმაყოფილებენ, გაგრძელდება გაფიცვები. Mă scuzați, mi-am amuzat de boli reportajul și am decizia turăși să președinte proiectul Gimilianis Sakartvelos Agdzelda. Pacientul bi președinte scan dapire boli cuile bistui să adi globriu stomatologiur clinica stanrik șidganan. Proiectul Gimilianis Sakartvelos conțvanele ganmer dar sunt proiectul agar și perchte bade să președinte programa și chartuli cuala pacientii strul stomatologiur mom să xure bas miegabs. Mă scuzați, mai pacienta bici năxorom la bici ori cu risim proiectul smolodnela chest cu atașa dau cuile dar ce ne să protestebne. Adlubeli vam, romu, ese igi ganakhta isevs, es proekti da zalyan didi madlobeli vam ortavesi, Saakashvilisits da Bidzinasits. Dagvikavshirdet da arvapirevt chamosplas dges mare, kide damikavshirden da chamovedi. Ki, makvapeli vat. Titeuli patsienti, romets chvens mier ikne miqebuli, romets gaetse kirurgiuli qonalaba da terapeuli autsirobat, mat protezerabit, protezabit ixilavt. Amis pirobas gazat ubralo gasegebi mizezebis gamo shepherxta, roebit gacherda 4-5 dqit, magra micit rom aqda da es patsientebi chven kuratrebas uchet, rogoz prezident masevo jandatsis qopluma da amzhemdelma ministrama gadatsqotes rom es patsientebi shuvagzashi ar davachirot, aramets dausrulot stomatologuri masakurobat. Tbilisi Sagrebuloshi Christian Democrats fraktsia Christian Democrats aza gabunia ukhlmzvanelebs mozdraobis liderma Georgi Targamadzem dgesve Inga Grigoliyas partiashi gaqeuli samsakhuristvis madloba gadaukhada da Sagrebuloshi mis shemtsvelat Kakha Brokishvili zaradgina. Aza gabunias ganzkhadebit ki fraktsia aktivrad imushavebs dedakalakshi arsebuli sotsialuri jandatsvis ekonomikuri sasxorebel garemostan da sakutrebastan dakavshirebuli problemebis mogvarebistvis. Auzibilia, ჩანსარი კოალიციური და ამავე დროს რაც ამ ჩემი აზრით ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, კრიმინალური პოლიტიკური წარსულისაგან თავისუფალი ოპოზიციური ძალის არსებობა საიმისოდ, რომ საქართველოში დემოკრატიული პროცესები განვითარდეს და ამ მოსახლეობას მოუტანოს მეტი თავისუფლება და ამავე დროს კეთილდღეობა. ფრაქცია ქრისტიან დემოკრატები არის ერთ-ერთი ყველაზე ანგარიშგასაცემი და მნიშვნელოვანი ძალა თბილისის საქართველოში. Და დღეს მე როგორც ფრაქციის ხელმძღვანელი ვაძლევ პირობას ჩვენს მოსახლეობას, მედიას და მთლიანად საზოგადოებას, რომ ჩვენი ძალისხმევა მიმართული იქნება საიმისოდ, რომ აღმასრულებელი, ანუ ფულის ხარჯველი, ბიუჯეტის განკარგავი ხელისუფლების ანგარიშ ვალდებულება გაიზარდოს თბილისის საქართველოს წინაშე. Ortachal Energy, Ortachal Hesis dabrudneba sitkhovs. Advokat Dimitri Gabunias ganzkhadebit Hesi kompaniyas ijarit 1993 cels 2019 lamde gadaitsa, tumtsa 2008 cels ekonomikis saministrom ukanonod Energopro Georgias 25 million dollarad miqida. Misvetmit Ortachal Hesis kanonieri mflobelis dabrudnebis motkhovnit ekonomikis saministros da Energopro Georgias ukve mimarta advokati aseve prokuraturiskan Hesis ukanono gasqvisebis sakitqis shesavlas da damneshavebis kanonis shesabamis dasjas moi. Რომელიც დარეგულირებს წარმეული ქონების თქვათ ეცდება რომ ვითომ სახელმწიფო ეკონომიკის სამინისტროს ჩათვლით აბსოლუტურად უკანონოდ კორუფციული გარიგების გზით ჩვენი აზრით მიყიდა ენერგოპრო ჯორჯია. ჩვენ უკვე მიუმართეთ გუშინ ეკონომიკის სამინისტროს და ენერგოპრო ჯორჯიას რომ დაუყოვნებლივ მოგვაწოდონ ყველა ის მასალები რომელიც ასე ვთქვათ არის ამ საქმესთან დაკავშირებული და ბუნებრივია მომზადებულია განცხადება პროკურატურაზე რომელიც ამ დღეებში შევა ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას პრეზიდენტის ბრძანებით კახეთში რეგიონის კახეთის რეგიონში არწმუნებულად ზურაბ ჭიაბერაშვილი დაინიშნა იმერეთში ვახტანგ ბალავაძე სამეგრელოს ზემოსვანეთში ზაზა გოროზია რაჭალეჩხუმში და ქვემოსვანეთში გიორგი ჭელიძე. ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ განაცხადა მისი თქმით საქართველოს კონსტიტუციისა და საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ საქართველოს კანონის 27 მუხლის პირველი პუნქტის შესაბამისად საქართველოს პრეზიდენტი იღენებს თავისუფლებამოსილებას. საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ საქართველოს კანონის 27 მუხლის პირველი პუნქტი შესაბამისად საქართველოს პრეზიდენტი იყენებს თავისუფლებამოსილებას და პრეზიდენტის რწმუნებულებად ნიშნავს კახეთის რეგიონში ზურაბ ჭიაბერაშვილს, იმერეთის რეგიონში ვახტანგ ბალავაძე, სამეგრელოს ზემოსვანეთი ზაზა გოროზია, რაჭა-ლეჩხუმი ქვემოსვანეთის რეგიონი პრეზიდენტის რწმუნებულად ინიშნება გიორგი ჭელიძე. Dresul Bizneivani și Sagartul Smokalakeu Bahut Guinness, Kanshadeba, Mișasa, președintele administrației Shigaket, Kanshadeba, președintele Press Speaker, Mamanina Manjgalazem Gaketa.
საქართველოს მოქალაქეობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის პირველი პუნქტის B ქვეპუნქტისა და 33 მუხლის შესაბამისად მიღებული იქნეს საქართველოს მოქალაქე ბიძინა ივანიშვილი დაბადებული 1956 წლის 18 თებერვალს. ეს ბრძანებულება ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამოქმედეს მისი საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობის შეწყვეტის თანავე. Bizine Ivanishvilishtvis mokhalakheobis aghdgenas ukve moqva shepesebebits, romelsats chven gamushvebis mslvelobisas shemoktavezebt. Ministrobis akhali kandidatebis vinaoba ki tsnobilia ekonomikis saministro Georgi Gvirikashvili, regionuli ganitarebisa da infrastrukturis ministri David Narmania, romelis momavalshi finansta ministris moadgile ikneba. Finansta saministro Nodarkhaduri ganitlebis saministro Georgi Margvelashvili, tovlilta da gansakhlebis saministro David Tarakhvelidze, energetikis saministro Kakha Kaladze, romelis manamde regionuli ganitarebisa da infrastrukturis ministrobis kandidatat iqo dasakhlebis. Იგი დარჩება ვიცე-პრემიერად და გარემოს დაცვის სამინისტრო ხათუნა გოგოლაძე ჯანდაცვის სამინისტრო დავით სერგიენკო, რომელიც საჩხერის სამედიცინო ცენტრს ხელმძღვანელობდა. გარდა ამისა, როგორც ბიძინა ივანიშვილმა დღეს აღნიშნა, სამომავლოდ ეკონომიკის სამინისტრო შეუერთდება ინფრასტრუქტურა და ბუნებრივი რესურსები. ფინანსთა მინისტრი გახლავთ ნოდარ ხადური. თავში წარმოგიდგინეთ, როგორც კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში, იმის შემდგომ ჩვენ ვაგრძელებდით კვლევას. Da, საუკეთესო ვარიანტი აღმოჩნდა ნოდარ ხადური. დევნილთა და განახლების მინისტრი გახლავთ დავით დარახველიძე. ის გახლავთ პროფესიით იურისტი და ეკონომისტი და არის რაც თავარია თვითონ აფხაზეთიდან დევნილი გახლავთ. ძალიან კარგად იცის ეს პრობლემა, თავის თავზე აქვს გადატანილი და მე ვფიქრობ რომ სწორი კანდიდატურა შევარჩიეთ. რეგიონალური განვითარების მინისტრს წარმოგიდგენთ ბატონ ნარმანიას და ამაზე მოგახსენებთ დამატებით და როდესაც დამთავრდება რეფორმირების პროცესი, ბატონი დავით ნარმანია იქნება პირველი მოადგილე ფინანსთა მინისტრის. დღეს იქნება რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომლის რეფორმირება ჩვენ ვაპირებთ, რომ ნაწილი ამ სამინისტროს შევა ეკონომიკის სამინისტროში, მეორე ნაწილი დარჩება როგორც სამსახური, რომელიც პირდაპირ დაექვემდებარება პრემიერ-მინისტრს. გიორგი კვირიკაშვილს ვასახელებთ ეკონომიკის მინისტრად. ძალიან საინტერესო პიროვნებაა. გააჩნია 18 წლიანი გამოცდილება როგორც კერძო ასევე საჯარო სექტორში, მათ შორის 18 წლიანი წარმატებული კარიერა საფინანსო სექტორში. გარემოს დაცვის მინისტრი, მინისტრობის კანდიდატი. გახლავთ ხათუნა გოგოლაძე, ის როლი რაც მას მიაკუთვნეს აბსოლუტურად არანაირი და არაფრის მქნელი შეიძლება და მას შესატყვისი ფუნქცია დაუბრუნდება. ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგიენკო. ძალიან კარგი პედიატრი გახლავთ როგორც ექიმი. მე რითაც გავიცანი მე ოდესღაც ამავდროულად არის რეანიმატოლოგიც, თუგნებავთ კარდიოლოგიაშიც მაგათ ერკვევა. გიორგი მარგველაშვილი, რომელიც იქნება კანდიდატი განათლებისა და მეცნიერების მინისტრობის, მე მგონი ჩემი წარმოდგენა არ ჭირდება გიორგის, გაცილებით უკეთისნოთ მას ვიდრე მე. კონკრეტულად ჯანდაცვის ნაწილს რაც შეეხება, ეს არის საქართველოს მოსახლეობის 100% მოცვა ძირითადი საბაზო სადაზღვეო პაკეტით. რაც შეეხება შრომის ნაწილს, ეს არის შრომის კოდექსის, შრომის კანონის გადახედვა ორ ძირითად მომენტს გაუსვამდი ხაზს. ეს არის დაქირავებულის უფლებების გაზრდა, აქამდე მხოლოდ დამქირავებელის უფლებზე იყო აპელირება და შრომის უსაფრთხოების კანონების დახვეწა და სრულყოფა. რაც შეეხება სოციალურ ნაწილს, აქ აქტიურად განიხილება რამოდენიმე მიმართულება, თუმცა მე კონკრეტული ციფრების დასახელება ახლა გამიჭირდება. საერთაშორისო ჩარჩო მიზანი ისაა, რაც დეკლარირებულია დიდი ხანია, ეს არის ბოლონიის პროცესი, ესაც შეეხება მაგრამ საგანმანათლებლო სისტემას და მისერვას. აი ამ მიზნის მისაღწევად რეალური ნაბიჯების გადაღმა და შემდეგ უკვე აი როდესაც სისტემა მომზადდება და უფრო მზად იქნება ევროპულ სისტემებში შესარწყავად. იგია ძალიან ძალიან საინტერესო მოსაზრებები ეს ამასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ჩვენი სამეცნიერო პროცესი. მთავარი პრიორიტეტი არის მინიმალური ჩარევა კერძო სექტორის ფუნქციონირებაში, რამდენადაც იქნება ეს შესაძლებელი. ეფექტური ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, რა თქმა უნდა, სტანდარტული, ეფექტური და სამართლიანი სასამართლო სისტემა, მაქსიმალური კოორდინაცია ეკონომიკური გუნდის წევრებს შორის და ფიქრობ ეს ძალიან ადვილად მიღწევადია წარმოდგენილი კანდიდატურების გათვალისწინებით და მაქსიმალური ხელმისაწვდომობა სამინისტროსი
ბიზნეს სუბიექტებისათვის. ჩვენ დავიწყებთ 2013 წლის ბიუჯეტზე მუშაობას და ბიუჯეტი იქნება სრულად შესაბამისობაში იმ ვალდებულებებთან, რომლებიც წინა საარჩევნო დაიღო კოალიცია ქართულ მოწმებამ. ანუ იქ იქნება პრიორიტეტები განათლება, ჯანდაცვა, სოციალური უზრუნველყოფა, სოფლის მეურნეობა და ჩვენ გვაქვს იმისი რესურსი სახელმწიფოს, რომ ყველა ის ვალდებულება, რომელიც აღებულია, იქნეს შესრულებული. ესე მშენებლობა გაგრძელებს და გაგრძელდება მიმხედველობაში ვან. მცირე და საშუალო ხესები დიდ ხესებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იყო. მე მახსოვს, როდესაც იყო საუბარი ხუთი ხესის მშენებლობაზე, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა. ეს ყველაფერი აუცილებლად გაგრძელდება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხედველობაში მაქვს მცირე და საშუალო ხესები, ყოველდა მხოლოდ მოხდება გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად მუშაობა ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ერთი საქმის გაკეთებით მეორე გავაფუჭოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ გამყრელიძემ შეთავაზებულ პოსტზე უარი თქვა გამყრელიძის განცხადებით, რადგან მისი შვილი სადაზღვევო სექტორში, ამიტომ სურს ინტერესთა კონფლიქტი აირიდოს თავიდან. მისივე თქმით, იგი მართალია მინისტრობის პოსტზე უარს ამბობს, თუმცა ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხებში ბიძინა ივანიშვილის მრჩეველი იქნება. მე დიდხანს ვიფიქრე, მქონდა ჩვენ საუბარი ბატონ ბიძინასთან, მოგეხსენებათ, ამას მოყვა დიდი აჟიოტაჟი პრესაში, მას მედიაში. იყო გარკვეული, თქვათ, არც თუ სასიამოვნო მოწოდებები ჩემი ოჯახის მიმართ, ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ უარი მეთქვა ამ თანამდებობაზე და წინ მიმეცა უპირატესობა, რა თქმა უნდა, ახალგაზრდობისთვის და მომავლისთვის. ვერ ვრჩები პრემიერ-მინისტრის მრჩეულად ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის საკითხებში. დასახელებული მინისტრობის კანდიდატებს ექსპერტები აფასებენ. ექსპერტ პატა შეშელიძის თქმით, ეკონომიკის ახალი მინისტრი მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას და მას გუნდთან ერთად ბევრი პრობლემის გადაჭრამა უწევს. როგორც ქვეყნის საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლის პროცედურის, ისე პრივატიზაციისა და სახელმწიფო ბალანსზე არსებული ქონების გასხვისების კუთხის. შეშელიძე აცხადებს, რომ ამ ეტაპზე ახალმა ეკონომიკურმა გუნდმა უნდა გააკეთოს არჩევანი ეკონომიკურ თავისუფლებასა და სახელმწიფოს ჩარევას შორის. ეკონომიკურ გუნდში ვინც არის დასახელებული, უმეტესობას პირადად ვიცნობ, მათ შეუძლიათ ბევრი საინტერესო ნაბიჯი გადადგან. მთავარია თუ რა ამოცანას დაისახავენ, თუ როგორ დაისახავენ ამოცანის მიღწევის გზებს. კომუნიკაცია ადვილია მათთან, ვთქვათ, გონება საკმაოდ გახსნილი აქვთ და მთავარია ეხლა აირჩიონ ძალიან მარტივი გადაწყვეტილებებს შორის. ეკონომიკური თავისუფლება თუ სახელმწიფოს გაფართოება. პირველი მოგვიდან შედეგს, ეს იქნება ძალიან საგრძნობი ყველასთვის ძალიან მალე, სახელმწიფო ჩარევა, იქნება რესურსების ფლანგვა და უკან დახევა. ეს ამოცანა დგას დღეს მათ წინაშე. პიროვნულად მათ შეუძლიათ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღონ. ახალ პრემიერს მოუწევს სააკაშვილთან ერთად იმუშაოს ხალხის კეთილდღეობისთვის. ეს განცხადება ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა კეთრინ ეშტონმა გააკეთა. მის თქმით, მისასალმებელია საქართველოში ჩატარებული არჩევნები, როგორც საქართველოს ისტორიაში ძალაუფლების მშვიდობიანი გადაბარების პირველი შემთხვევა. როგორც ეშტონმა აღნიშნა, საქართველოს მომავლისთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ეს პერიოდი იყოს მშვიდი და კარგად მართული. ევროკავშირი ერთგულია საქართველოსთან სრული ჩართულობის პოლიტიკის. ჩვენ მზად ვართ ხელი შევუწყოთ პოლიტიკურ თანამშრომლობას, ეკონომიკურ ინტეგრაციას, ისევე როგორც მზარდ მობილურობას. ჩვენ ერთგული ვრჩებით ჩვენი მისწრაფებისა და ვეხმაროთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში, აღნიშნა კეთრინ ეშტონმა. ბიძინა ივანიშვილი ერიკ რუბინს შეხვდა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილემ. ბიძინა ივანიშვილს არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. მხარეებმა ამერიკა საქართველოს შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებაზე ისაუბრეს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილესთან შეხვედრას საქართველოში ამერიკის სელჩი წესდებოდა. თვითონ უკვე იყვნენ ინფორმირებული, მაგრამ კიდევ კარგად დაუხსენით, როგორ წარმატებით ჩავატარეთ არჩევნები, როგორ კულტურული ხალხია საქართველოში, საქართველოს მოქალაქეები და კარგად განუმარტეთ, რომ ეს წარმატება, ამ წარმატებას იმსახურებს ჩვენი კოალიცია ძირითადად და საქართველოს მოსახლეობა და არა ხელისუფლება, რომელიც ცდილობს დღეს რომ აჩვენოს ისევ და ისევ იყენებს თავის ძველ კავშირებს საერთაშორისო მედიასთან, რომ აჩვენოს, რომ სააკაშვილია ისევ დემოკრატიის შუქურა. მე კარგად განუმარტე, რომ აქ სააკაშვილის როლი არის ნულის როლი. გავაანალიზეთ მომავალი უთეთობის, შევეხეთ ირანთან დამოკიდებულებას, ესე შემდგომ რთული სიტუაცია, რაც არსებობს დღეს სირიასთან და სირიასა და თუ გინებავ თურქეთ შორის და ესე შემდგომ ანალიზი გქონდა და ჩვენ დავარწმუნეთ, რომ საქართველო დაიჭერს ეს შესაწყვის პოზიციას, ისეც როგორც მოუხდება ჩვენს
strategias momovs da rogots misaghebi ikneba chveni uprosi partnerebisatvis. I was very very pleased to be able. Oharuli var rom bizina Ivanishvili shekhvedris da mistvis archevnebshi gamarjobis milotsvis shesadzelboba mometsa. Minda khazi gauso rom Amerikis sheertebuli shtatebi qom khars ucher sakartvelos da kartvel khalks da ganagzobs partnerul urtiertobebs. Sheguzlia tamamot vtkot rom kartvelma demokratiam mishnolovan progress miagtsia. Sasiamomnova rom tavrobis forminebis protsesshi mitsvs akhopna. Pirlie octombrie de arcionebis șemdec Sakartvelos șekhmili politikuri vitareba Europarlamentis Sakartvelos saparlamento arcionebs apaseps. Arcionebam de arcionebis șemdec șekhmil vitarebaze europeli liberalebis lideri Serge Graham Witsoni saobrobs. Tavzobt intervjuebs europel deputatebtan, romlebis meçxe arxis Europis biuros khelzvanelma mogatsoda. I hope that the parties will Neimedi maks rom akhali mtavroba konstruktsiuli ikneba da prezidentis administratsiastan itanamshomlebs. Agretve vimedovneb rom koalitsiis shida partiebi Adi mușaoben da qualaze magla khalkis interesebs da aqeneben. Tuntsa unda aghnishno rom qualaze mishnolovani im reformebis gatareba, ristvisats khalkma akhali khelisufleba airchia. Tvano qorevt metsxe arxis sainformatsio gamshvebas prezidentis mier Bidzina Ivanishvilistvis Sakartvelos mokhalakheobis aghdgenas ukve moqva pirveli shepasebebi pirdapir etershi chveni korrespondenti Imeda Darsalia isaubrebs akhla detalebit Imeda gismet. Sosul კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებით ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მოქალაქეობა დაუბრუნეს. ამის შესახებ დღეს პრეზიდენტის რეზიდენციაში პრესპიკერმა მანან მანჯგალაძემ ისაუბრა. მისი თქმით, ბრძანებულება ამოქმედება საფრანგეთში ბიძინა ივანიშვილისათვის მოქალაქეობის შეწყვეტისთანავე. ჩვენ შეგვიძლია ეს ვიდეო ნახოთ. Საქართველოს მოქალაქეობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის პირველი პუნქტის B ქვეპუნქტისა და 33 მუხლის შესაბამისად მიღებული იქნეს საქართველოს მოქალაქეთ ბიძინა ივანიშვილი დაბადებული 1956 წლის 18 თებერვალს. ეს ბრძანებულება ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამოქმედეს მისი საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობის შეწყვეტისთანავე. Bizina Ivanishvili Sakartvelos mokhalakheoba 11 oktyobrs chamoarkves, zustad 4 dghis shemdeg rats is politikashi chaerto. Mastan ertad mokhalakheoba chamoarkves mis meugle Ekaterine Khvedelidzes. Amis shemdgom ukve daiqo mteli rigi sasamartlo protsesebi. Sasamartlom prezidentis brzanebuleba ukanono tsno Ekaterine Khvedelidzestan dakavshirebit da mas mokhalakheoba aghudgines, tumsa Bizina Ivanishvilis mokhalakheobis migebaze aghdgenaze uari utkhra sasamartlom. Tumsa rogorc ukve gitkhari დღეს ბიძინა ივანიშვილის პრეზიდენტის ბრძანებულებით მოქალაქეობა დაუბრუნდა. რას ფიქრობენ საზოგადოების წარმომადგენლები პრეზიდენტის დღევანდელ განკარგულებაზე? ბუნებრივია, რომ მოქალაქეობის ჩამორთმა იყო აბსოლუტურად უკანონო და გამოწვეული იმ შიშისგან, რომელიც ჰქონდა სააგაშოს და ხელისუფლებას. შიში არ არის საკმარისი იმისთვის, რომ რაღაცა სიმართლეს და სამართლიანობის გამარჯვება შეაფერხო. 1 ოქტომბერმა აჩვენა ხალხის ნება, შესაბამისად ბუნებრივია, რომ ეს მოქალაქეობაც უნდა აღდგარიყო. ფორმალურად ამ შემთხვევაში ასეთი ეტაპია, რომ მოქალაქეობა აღუდგა, მაგრამ აღუდგება მას შემდეგ, როდესაც საფრანგეთის მოქალაქეობას დატოვა. Ბატონ ბიძინასთვის უკანონო ჩამორთმეული მოქალაქეობის აღდგენა ვერ ჩაითვლება ხელისუფლებისთვის საგნერო საქმედ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ საქმეობა ნორმატიული მოქალაქეობის მინიჭების ფაქტთან თუ ნატურალიზაციის გზით საქართველოს მოქალაქეობის მინიჭებისა საფრანგეთის და რუსეთის მოქალაქეობის დათმობის ანაცვლოდ. Tavis droze ქართული ოცნების ლიდერები ამბობდნენ, რომ პრეზიდენტის განკარგულება ბიძინა ივანიშვილისათვის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით იყო, ეფუძნებოდა ტყუილსა და უკანონობას. მოქალაქეობის ჩამორთმევა პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, რომ ამგვარი უკანონობის განხორციელება მას ძლიერი კონკურენტის შიში დაშინდა. Დიდი მადლობა, იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ministrobis kandidatebis vinaoba ukve tsnobilia Bidzina Ivanishvilma isini dges saradgina pasave gansakutrebit aghnishna is rom ganatlebis saministrostan ertad ganatlebis saministrostan sheikneba ganatlebisa da metsnierebis reformebis sakhmtsipo komisia romelsats tsnobili fizikosi amerikashi moqvatse metsnieri Giadvali ukhamtsvanelis ministris postze ki tsardgenelia Georgi Margvelashvili pirdapir etershi akhla metsxe arkhis kitkhvebs media eksperti Ian Tadze upasxvebs khaldotono Ian mogesalmebit didi madloba gadatsemashi monatsileobistvis. Pirul de aici, rogor, și a pasept Margvelashvilis candidatura, scandalebis ministris poste, dar rogor, picrop, tra probleme, bidahteba, masa ministro, și rami martulebe, bitma uce, se evita dat mușaoba.
Kalbotonia. Როგორ შეაფასებთ გიორგი მარგულაშვილის კანდიდატურას განათლების მინისტრის პოსტზე და როგორ ფიქრობთ რა პრობლემები ხდება მას სამინისტროში და რა არის ის ძირითადი მიმართულებები, რაზეც მას მოუწევს მუშაობა? მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ განათლების სამინისტროზე და კონკრეტულად საუბრობთ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოაგვაროს არსებული პრობლემები სწორედ გიორგი მარგველაშვილმა და არავინმე სხვამ, იმიტომ რომ ის გამოწვევები, რაც ახლავს ამ სამინისტროს, მე მგონი ჯერ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია პიროვნულად გიორგი მარგველაშვილისთვის, იმიტომ რომ მთელი მისი საქმიანობა წინ წლებში დაკავშირებული იყო ამ სფეროსთან და გარდა ამისა ადამიანურათაც დარწმუნებული ვარ, მას ძალიან კარგად ესმის, რამდენად გრძნობიარე სფეროში მოუხდება საქმიანობა. ეს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ჰქონდა საზოგადოებას ამ სამინისტროსთან დაკავშირებით, იყო სწორედ ის, რომ ამ სამინისტროსთვის, მიუხედავად მისი შინაარსისა, არც ადამიანის ბედი არ იყო მნიშვნელოვანი და არც ქვეყნის ბედი არ იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მეცნიერების კუთხით ვიცით ჩვენ, რომ გადაიდგა ნაბიჯი რომელმაც ლამისარი კოლაფსში ჩააგდო სისტემა, ხოლო რაც შეეხება სკოლას, სკოლის კუთხით გადაიდგა ნაბიჯები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ უზრუნველყოფდა სკოლის კონტროლს და ფაქტობრივად თქვენ რომ ნახოთ, აი ბრენდირების სისტემა მაგალითად, რომელი სკოლა ითვლება საუკეთესოდ, ვარსკვლავები სკოლებს ენიჭებოდა არა იმის მიხედვით, როგორ იყო სწავლასწავლების პროცესი ამ სკოლაში, არამედ იმის მიხედვით, ვიდეო თვალი თუ ჰქონდა და დარაჯი თუ ყავდა და მანდატური თუ ყავდა და ღობე თუ ჰქონდა. ანუ პრაქტიკულად მე არ მეჩვენება გადაჭარბებულად, როცა ამბობენ რომ ციხის სისტემა ბატონმა შაშკინმა გადმოიტანა სკოლაში და ცადა რომ ბოლომდე გაეკონტროლებინა ეს სისტემა. არა და მასწავლებელი და დირექტორი, ესენი არიან საგანმანათლებლო ლიდერები ქვეყნის და სწორედ მათზე უნდა იდგეს ქვეყნის პროგრესი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ჩემზე გაცილებით უკეთ იცის გიორგი მარგველაშვილმა და მიხარია რომ მან ბოლოს და ბოლოს აიღო თავის თავზე პასუხისგებლობა ამ სისტემასთან დაკავშირებით. კალტონია, თქვენ აქტიურად იყავით ჩართული მინისტრობის კანდიდატის შერჩევის პროცესში. რა იყო ის მთავარი კრიტერიუმები, რის გამოც შეარჩიეთ საბოლოოდ გიორგი მარგველაშვილის კანდიდატურა? მე არ მიმიღია ამაში მონაწილეობა, მაგრამ ჩვენი მონაწილეობის გარეშეც შეირჩა სწორედ ის კანდიდატურა, რომელიც აკმაყოფილებს ყველა იმ კრიტერიუმს, რომელზეც ჩვენ გვინდოდა საუბარი. არ მიმიღია მონაწილეობა, როდესაც ვამბობ, შეიძლება მთლად ზუსტი არა ვარ, იმიტომ რომ ჩვენ კონკრეტული კანდიდატურის შერჩევაში მონაწილეობა არ მიგვიღია, მაგრამ ბევრი ვიბრძოლეთ სოციალური ქსელების მეშვეობით იმისთვის, რომ ეს სამინისტრო ყოფილიყო პრიორიტეტული, დარწმუნებული ვარ დღეს უკვე, რომ ეს ესე არის ახალი მთავრობის, მაგრამ ჩვენ გვინდოდა რომ საზოგადოებასაც ბოლომდე გაეცნობიერებინა პრიორიტეტულობა განათლების სისტემის და გაეცნობიერებინა რომ თითოეულ ჩვენ გაქვს პასუხისგებლობა იმის შესახებ, იმასთან დაკავშირებით, როგორი უნდა იყოს მინისტრი და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს. სამი კრიტერიუმია ძირითადი. ეს არის სფეროს ცოდნა, ეს არის უნარები და ეს არის დამოკიდებულება. მე როდესაც ვამბობ რომ გიორგი არის ძალიან კარგი კანდიდატი, ვგულისხმობ იმას რომ სამივე მიმართულებით მე როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს და ადამიანს, რომელიც ვარ დაკავშირებული განათლების სფეროსთან ჩემი საქმიანობით, მიმაჩნია ეს სამივე მიმართულებით გიორგის აქვს ძალიან კარგი მონაცემები და ძალიან კარგი კანდიდატია სწორედ იმისთვის, რომ ეს სისტემა გახდეს სრულიად სხვანაირი ვიდრე არის დღეს. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელზეც ბიძნეევანიშვილმა დღევანდელ ბრიფინგზე ისაუბრა, ეს არის განათლებისა და მეცნიერების რეფორმების სახელმწიფო კომისია, რომელსაც გიადვალი უხელმძღვანელებს. კაპიტანოია, რა მისია ექნება და რამდენად ქმედითი იქნება ეს კომისია, როგორ ფიქრობთ? მე მიმაჩნია და ძალიან ბევრი ადამიანი გახარებული იყო სწორედ იმით, რომ გიადვალიც ჩაერთო სისტემის რეფორმირების პროცესში. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მას აქვს ძალიან წყობრი წარმოდგენები იმის შესახებ, როგორი უნდა იყოს მთლიანი სისტემა, როგორი უნდა იყოს სკოლა, უნივერსიტეტი და მეცნიერება იმისთვის, რომ საქართველოში გაიზარდონ კონკურენტუნარიანი ადამიანები. სკოლის მოსწავლეები იყვნენ კონკურენტუნარიანი თავის თანატოლებთან ევროპაში და ამერიკაში, ასევე უნივერსიტეტში იქნებიან ლექტორები თუ იქნებიან სტუდენტები იყვნენ კონკურენტუნარიანი და შედეგი გვექნება ის, რომ ჩვენი მეცნიერება იქნება კონკურენტუნარიანი და ჩვენი მეცნიერება იქნება მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ
სოფლიო საგანძურში თავის წვლილი შეტანის კუთხით. ამაში დიდი სიახლე არ არის, იმიტომ საბჭოთა პერიოდშიც კი საქართველოში არსებობდა სამეცნიერო სკოლები, რომლებიც იყო მნიშვნელოვანი არა მარტო ჩვენი ქვეყნის მასშტაბით და არც საბჭოთა კავშირის მასშტაბით. და მით უმეტეს ეხლა ბევრი შანსი გვაქვს, მაგრამ ამ შანსს უნდა სერიოზული შრომა და ამ შანსს უნდა ძალიან კვალიფიციური ადამიანების მონაწილეობა საქმეში, თორემ თავისთავად რა ხდებოდა ჩვენ უკვე ნახეთ და სწორედ გიადვალის და გიორგი მარგველაშვილის ტანდემი იქნება იმის გარანტი, რომ ერთი მხრივ დაიდება კონცეფცია, რომელიც იქნება ძალიან პროგრესული და არსებითი და მეორე მხრივ ამ კონცეფციის დანერგვა მოხდება პატიოსანი და მცოდნე ადამიანების მიერ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, განათლების სფეროში ყველაზე კარგი სასტარტო პირობები გვაქვს, ვიდრე ვთქვა თუნდაც ნებისმიერ სხვა სფეროში. მე ყოველ შემთხვევაში ეს ვხედავ. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ მეცხრე არხის კითხვებს მედია ექსპერტი იანთაძე პასუხობდა. მინისტრების კანდიდატები შეირჩა ორი მთავარი პრინციპით, პროფესიონალური და პოლიტიკური ნიშნით. ამის შესახებ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა კობა დავითაშვილმა განაცხადა. მის თქმით, არჩევნებამდე კოალიციაში არანაირი ჩრდილოვანი კაბინეტი არ არსებობდა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ ჩრდილოვანი კაბინეტისადმი საზოგადოების მხრიდან არსებობს ერთგვარი ნეგატიური აღქმა, რადგან მიიჩნევა, რომ საუბარია სკამებისა და თანამდებობების გადანაწილებაზე. ერთ-ერთ ფაქტორად, რის გამოც ქართულ ოცნებას არჩევნებამდე მინისტრთა კაბინეტთან მიმართებაში გარკვეული გადაწყვეტილებები არ ჰქონდა მიღებული, კობა დავითაშვილმა სწორედ ეს გარემოება დაასახელა. კაბინეტში არის სხვადასხვა პრინციპით შერჩეული ადამიანები, არ არის ერთი პრინციპი, ეს ბატონო ბიძინამას აღიარა და თქვა, რომ ეს არ არის სრულად ეგრეთ წოდებული პროფესიონალური კაბინეტი და ეს არ არის სრულად პოლიტიკური კაბინეტი. არის შერეული კაბინეტი, სადაც ნაწილი მინისტრებისა დანიშნულია პოლიტიკური ნიშნით, როგორც პოლიტიკური ფიგურები, ხოლო ნაწილი პროფესიონალური ნიშნით. არსებობს ამაზე განსხვავებული მოსაზრებები. მე პირადად მივიჩნევ, ეს პოლიტიკური ფიგურა უნდა იყოს. მივიჩნევ, რომ მოადგილე უნდა იყოს ერთი მენეჯერი, რასაც პირველი მოადგილე ქვია, რომელიც უნდა წარმართოს, ასე ვთქვათ, საქმიანობა სამინისტროსი და ერთი, რასაც ქვია ექსპერტი. დავით არჩიაშვილმა ნაციონალური მოძრაობის სახელი გენერალური მდივნის მარომერაბიშვილის სახელ თანამდებობაზე დანიშნასთან დაკავშირებით ისაუბრა არჩიაშვილის მით მერაბიშვილს. დიდი გამოცდილება აქვს როგორც პარტიულ მშენებლობაში, ისე საპარლამენტო მოღვაწეობაში. მის თქმით, პოლიტიკურ სივრცეში ნაციონალური მოძრაობის განსაზღვრელი იქნება კონსტიტუციური დამოკიდებულება, პარტია არავის არ შეუშლის ხელს საქვეყნო საქმის კეთებაში. მის სახელთან დაკავშირებულია როგორც გამოცდილება ძალიან რთულ პრობლემებთან გამკლავებაში, ასევე საკმაო ვთქვათ გამოცდილება დაგროვებული პარტიული მშენებლობის კუთხით. ამავე დროს ბევრი რამ დამოკიდებულია განახლებაზე. ერთის მხრივ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა დავეყნოთ იმ მემკვიდრეობას, რაც მოპოვებული იქნა, თუ კი მთავრობა შეძლებს და ქვეყნის წინაშე არსებულ სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ უსაფრთხოებით გამოწვევებს სწორი გზით გაუმკლავდება. ჩვენ ხელისუფლება თვითმიზნურად არასოდეს გვინდოდა ამ ქვეყნის მოდერნიზაციისათვის, ამ ქვეყნის თანამედროვე სახელმწიფოს ჩამოყალიბებისათვის. სახალხო კრება მედიისა და ექსპერტებისთვის გაფართოებულ შეხვედრას მართავს ღონისძიებას, რომელიც სასტუმროში მეტეხში მიმდინარეობს. არასამთავრობო სექტორიც ესწრება შეხვედრაზე მიიღეს რეზოლუცია და კონკრეტული რეკომენდაციები, რომელსაც მოგვიანებით ახალ მთავრობასაც დაარუდგენენ. ჩვენ გვინდა, რომ დარბაზის წევრებთან ერთად გავიგოთ სამოყალო მოქმედებების პერსპექტივები, რომ რაც შეიძლება მეტოქში ვიყოთ ხელისუფლებაში მიმდინარე დემოკრატიული განვითარების და გარდაქმნების პროცესებს, რომ რაც შეიძლება სწრაფად ჩვენი სამშობლო დაბრუნდეს ნორმალური განვითარების გზაზე და ამაში ჩვენ ყველა ჩვენი მაქსიმალური წვლილი შევაკეთებთ. მეორე მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ჩვენ ყველაზე საინტერესო არის ყოველი პატრონების საკითხი და ყოველი პატრონების რაოდენობა სახალხო კრებას ჰყავს. ძალიან ბევრი შეიძლება თქოს, ყველაზე ბევრი დღეს 40-ის ფარგლებში მე მყავს მათი ყოველი პატრონების რაოდენობა, რომლებიც ძირითადად 26 მაისის შემდეგ არიან დაპატრონებული და მსჯავრდებულები სხვადასხვა ბრალდებით. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს იწვევს ყველა უფლებამოსილების ინტერესს და მათ შორის ჩემს ინტერესს. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. ახალი რამდენიმე წუთში სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.